ძალიან გვიანია და შესაძლებელია პატარა ნიკოლოზის გაბრაზებაც ამას უკავშირდებოდეს. ამიტომ მოდით ვისარგებლოთ. ეს გაბრაზება სრულიად კონკრეტული მიზეზი ქონდა. რომელი კითხვა არ მოგე, აი რომელი არ მოეწონა. რეპრესიებზე კითხვა არ მოეწონა აშკარად და გააპროტესტეს. კარგი, რეპრესიებს დაემთხვა ხო ეს რაღაც გაპროტესტება. ქაბატონო სანდრა, აი თქვენი პასუხი მაინტერესებს. რამდენად აქვს მიხეილ სააკაშვილს 5 იანვარს შანსი, რომ იგი გახდეს მეორე ვადით პრეზიდენტი? როგორ ფიქრობთ თქვენ? და რამდენად არის ღირსი თქვენი აზრით? დიდი მადლობა პირველად ჩვენთან უხედით, იმიტომ რომ მართლა გვიან არის მისთვის, მაგრამ ესას მისი ცილია ცინა საარჩევნო კამპანიაში, ასე ვთქვათ. და მე მგონი რომ მართლა ძალიან დიდი შანსი აქვს შენ მეუღლეს, იმიტომ რომ ამან არ იცის მხოლოდ სიტყვა, ამან საქმეც იცის და ეს ძალიანაც კარგად აჩვენა ბოლო 3-4 წლის განმავლობაში. და იქნებ მეორე მიკროფონი მივაწოდოთ, იმიტომ რომ შეუძლებელია თორცდები, რომ ქაბატონმა სანდრამ გააგზავნოს საუბარი. დაიპყრო ჩვენი მიკროფონი პატარა ნიკოლოზმა. გისმენთია? და ყველანაირი გამოკითხვის შედეგიც ასე აჩვენებს, და მეც ხედავ შეხვედრებსაც დავდივარ დღეს კახეთში ვიღავით. Ну, ხვაგან ძალიან დიდი მხარდაჭერა და მე ჩვი არ მეფარება და მართლა საჭიროა, იმიტომ რომ დარჩა ძალიან ბევრი გასაკეთებელი და სიღარიბის გარეშე მართლა ის სლოგანია, ის გზავნილია, რაც ყველაზე გამბედავია, იმიტომ რომ ყველაზე კომპლექსურია, ძალიან ბევრ საკითხს ეხება სიღარიბის ძამბრძოლა. კარგი. და მე მგონი ეს. და მე ცოტა ხანში ისე უნდა დაგისვათ კითხვა, როდესაც ამბობთ რომ იგი არის ღირსი გამარჯვებისო, ყველაფერი მოგწონდა თუ არა, ვთქვა იმ პერიოდის განმავლობაში, რასაც აკეთებდა მიხეილ სააკაშვილი პრეზიდენტის რანგში. ბატონო მიხეილ, თქვენ შვილს აშკარად აქვს სწრაფვა მიკროფონისკენ. მე მგონი გენეტიკური უნდა იყოს. დავიწყოთ, მოდი თუ